საქართველოში გამოჩნდა Telegram არხები, სახელწოდებით მაიდანი. აი ერთ-ერთი მათგანი მაგალითად ეს არის ესეთი არხი მაიდან ბათუმი. ერთი შეხედვით ამ არხზე თითქოს და განსაკუთრებული არაფერი ხდება. ფასადურად ერთი შეხედვით აქ სოციალური თემები განიხილება. თითქოს ბინის ფასები განიხილება, სად რომელი ობიექტები მდებარეობს და ასე შემდეგ. მაგრამ თუ უფრო ჩაუღრმავდებით, ამ არხზე ასევე განიხილება ომის თემებიც. ვინ სად რომელი ტანკი ააფეთქა, სად უფრო მეტი რუსი ტურისტები მოძრაობენ საქართველოში და მსგავსი უცნაური ამბებიც ზიარდება შიგადაშიგ. არ ვიცი აკონტროლებს თუ არა მსგავს არხებს სოციალურ ქსელში შესაბამისი სამსახურები, მაგრამ მე პირადად დამაინტერესა ერთმა პატარა ნიუანსმა. პირველი ის, რომ რატომ ქვია ამ არხს მაიდანი? რა საერთო აქვს ბათუმს და კიევის მაიდანს? სად ბათუმი და სად კიევი? მეორე ის, რომ თუ ამ არხს აქვს სოციალური დატვირთვა, მაშ რატომ განიხილება ფრონტზე მიმდინარე მოვლენები? შეგახსენებთ, რომ მსოფლიოში ბოლო 20 წლის განმავლობაში გადატრიალებები და რევოლუციები დაიგეგმა სოციალურ ქსელებში. აი ესეთ თითქოს და ერთი შეხედვით უწყინარ და პოზიტიურ არხებზე. სწორედ პოზიტივით იწყება ადამიანების საყოლა და შემდეგ ჩათრევა. იყავით ყურადღებით, თქვენ კი არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა.